28 დეკემბერს სამების ახალგაზრდულ ცენტრში სამრევლო სკოლების შემაჯამებელი ღონისძიება გაიმართა. საღამოს სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქის მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსის ბიჭვინთისა და ცხუმ-აფხაზეთის მიტროპოლიტის უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორის აღსაყდრებიდან 41 წლისთავს მიეძღვნა. კონცერტზე საგალობლები და სხვადასხვა სიმღერა შესრულდა. დამსწრე საზოგადოებამ თეატრალური წარმოდგენაც იხილა. წლევანდელ ღონისძიებაში 1000-მდე სამრევლო სკოლის მოსწავლემ მიიღო მონაწილეობა. ღონისძიებას ბოლნელი მთავარეპისკოპოსი ეფრემი, საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი დეკანოზი ანდრია ჯაღმაიძე, ამავე სამსახურის ხელმძღვანელის მოადგილე დეკანოზი გურამ ჭარელაშვილი, სხვა სასულიერო პირები, მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრის არაფორმალური განათლების პროგრამის ხელმძღვანელი ანი კუდუხაშვილი, სხვადასხვა სამრევლო სკოლის მოსწავლეები და მათი ოჯახის წევრები ესწრებოდნენ. ყველა წმინდა სამების საპატრიარქო ტაძარი დღეს მასპინძლობდა თბილისისა და რუსთავის საკვირაო სკოლების შემაჯამებელ ღონისძიებას, რომელიც უკვე ტრადიციად იქცა წლის ბოლოს. მართლაც უწმინდესისა და უნეტარესი სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის ლოცვა-კურთხევით ასეულობით სამრევლო სკოლა ფუნქციონირებს ჩვენს ეკლესია მონასტრებთან მთელი საქართველოს მასშტაბით. და ძალიან მნიშვნელოვანია ეს აღმზრდელობითი კერები, ასე შეიძლება უწოდოთ თითოეულ ტაძარს, სადაც ჩვენი შვილები აღიზრდებიან ქრისტეს ჭეშმარიტი რწმენით, ღირებულებითი და ზნეობრივი განათლებით და ამავე დროს გამოავლენენ თავიანთ შემოქმედებით ნიჭებს და მართლაც შედეგი სახეზეა დღეს არაერთი სკოლა, რომელიც იქნა გამორჩეული ნამდვილად თავიანთი შემოქმედებით, ნიჭიერებით და მართლაც საოცარი თაობა მოდის, რომელსაც ეკლესია აძლევს სწორ ჯანსაღ მიმართულებას და მათგან გამორჩეულები დღეს დაჯილდოვდნენ შესაბამისი სიგელებით. ეს არის აღიარება იმისა, რომ ჩვენი ეკლესია და ჩვენი შვილები ერთად ვაშენებთ ბედნიერ მომავალს. ამაში, რა თქმა უნდა, უდიდესია წვლილი ჩვენი პატრიარქის ლოცვის, მისი ლოცვა-კურთხევის. ეს ღონისძიება ეძღვნება სწორედ მის საიუბილეო თარიღებს და ვსარგებლობთ შემთხვევით და ყველა ერთად ვულოცავთ მას აღსაყდრებიდან 41 წლისთავს და დაბადებიდან 93 წლისთავს და ამაზე მეტი საჩუქარი მართლაც რა უნდა იყოს პატრიარქისთვის, რომელიც ხედავს და მისი მოღვაწეობის ნაყოფია უამრავი ახალგაზრდა ბავშვი, რომელიც ნამდვილად შეადგენს ჩვენი ეკლესიის და ჩვენი ერის ჯანსაღ სისავსეს. მე მინდა დავლოცო ყველა მოძღვარი ამავე დროს, ვინც უაღრესად მნიშვნელოვან ნაყოფიერ მოღვაწეობას ეწევა, როგორც ტაძრის წინამძღვარი, მღვდელმსახური და როგორც პედაგოგი და აღმზრდელი. ერთმა დავლოცოს ჩვენი შვილები, საოცრად ნიჭიერი სულითა და სხეულით ლამაზები და დალოცვილები არიან ისინი და ვუსურვებ სრულიად საქართველოს, რომ რაც შეიძლება ბევრი შვილი დაბადებულიყოს და რწმენით და სამშობლოს სიყვარულით აღზრდილიყოს საქართველოში. ერთმა დალოცოს ჩვენი მომავალი და მრავალ ბედნიერ შობა ახალ წელს დასწრებოდეთ ყველა, გაიხარეთ. ჩვენს უწმინდესს მინდა მივულოცო აღსაყდრებიდან 41 წლისთავი. მადლობა მინდა უთხრა იმ ყველა წამოწყებისთვის, რომელიც ეკლესიის გაძლიერებას, გამტკიცებას, აღორძინებას უკავშირდება და ეს საკვირაო სკოლების მნიშვნელობაც თავიდანვე ძალიან ესეთი მიზანმიმართულად და გეგმაზომიერად ჩაიდო მის მიერ, როგორც კურთხევა ყველა სკოლასთან არსებობდეს საკვირაო სკოლა, რომელიც იქნება საგანმანათლებლო ცენტრი და უამრავი ადამიანის გზამკვლევი საბოლოო ჯამში ეკლესიასთან მისასვლელად. მადლობთ ღმერთს, რომ ამ ეტაპისთვის მე უფე შიოს ხელმძღვანელობით ეს პროცესი საკმაოდ განვითარდა, წინ წავიდა, გაძლიერდა და სხვადასხვა მიმართულება ვხედავ დღეს გამოფენის სახით, ვთქვათ, საკონცერტო ნომრების სახით, საგალობელის სახით და უამრავი ადამიანი ამაში ჩართული და რაც ყველაზე მეტად გასახარია, ისინი დიდი სიხარულით, მადლიერებით და ეკლესიის გვერდზე დგომით გამოხატავენ ამ ყველაფერს. ღონისძიების ფარგლებში დაჯილდოების ცერემონია გაიმართა. სამრევლო სკოლების ხელმძღვანელებს მადლობის სიგელები გადაეცათ. დღეს ჩატარდა საკვირაო სკოლების შემაჯამებელი ღონისძიება, რომელიც წარიმართა ძალიან ლამაზად. იყო მრავალი ბედნიერი ბავშვი გამოსული, სადაც გამოავლინეს თავიანთი ნიჭი, ის ქართული სულისკვეთება, თავიანთი რწმენა და ეს არის პირველ რიგში დამსახურება ჩვენი უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორის, რადგანაც სწორედ მისი ლოცვა-კურთხევით. დაარსდა ამდენი საკვირაო სკოლა და მინდა აქვე მიულოცო მას აღსაყდრებიდან 48 წელი და მინდა ვუსურვო მას ჯანმრთელობა და რაც მთავარია დღეგრძელობა. დღეს ღონისძიებაზე ესწრებოდა ასევე მეუფე ეფრემი, მასაც დიდი მადლობა ამ დღის გალამაზებისათვის, რადგანაც სწორედ მან უკვე გადმოგვცა თითოეულ ჩვენგანს სიგელები და ასევე დიდი მადლობა მინდა გადავხადო მოსაყდრეს მეუფე შიოს, რადგანაც მისი მხარდაჭერით ფუნქციონირებს დღემდე ეს საკვირაო სკოლები. მინდა წარმატება ვუსურვო თითოეულ სკოლას, თითოეულ ბავშვს, თითოეულ ხელმძღვანელს და თითოეულ სასულიერო პირს, რომელიც ამ საქმეში არის ჩართული, რადგანაც ეს არის ჩვენი მომავალი თაობისთვის აუცილებელი საქმე და მოღვაწეობა. თემქანზე მდებარე ბიჭვინთის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის სახელობის სამრევლოს სახელით გულითადად გილოცავთ თქვენო უწმინდესობა და უნეტარესობა აღსაყდრებიდან 48 წლის იუბილეს და ღმერთს ვთხოვთ, რომ 50 წლის იუბილე ბიჭვინთაში და ცხინვალში აგვენიშნოს ქართველებს აფხაზებთან, ოსებთან ერთად გაერთიანებულ საქართველოში. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ სამრევლოს სახელით იმისათვის, რომ ზრუნავთ სამრევლოების გაძლიერებისათვის და ყველა ღონეს ხმარობთ, რომ ჩვენი შვილები იმ წინაპართა კვალზე აღიზრდებოდნენ, რომლითაც ვართ აღსილნი და ბედნიერი ქართველი ადამიანები და რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის სამრევლო სკოლების დაფინანსება, რომელსაც ხელს უწყობს ჩვენი პატრიარქი და რამოდენიმე წელია სულ რაც ეს შესაძლებლობა მოეცა საქართველოში ეპარქიებს და სამრევლოებს და შედეგი არის არაჩვეულებრივი. დღეს შემაჯამებელი გამოსვლა იყო და ყოველ წელიწადს უფრო ლამაზი და მშვენიერი არის ეს გამოსვლა და ბავშვები ძალიან ბედნიერები არიან ამ ყველაფრით და დიდი მადლობა თქვენო უწმინდესობა, მრავალჟამიერს გისურვებთ, იხარეთ და იდღეგრძელეთ. ღონისძიების მონაწილეები სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქს აღსაყდრებიდან 41 წლისთავს ულოცავდნენ და საქართველოს ეკლესიის მეთაურის ღვაწლზე საუბრობდნენ. დღეს გამორჩეულად სადღესასწაულო განწყობაა ჩვენს ირგვლივ, რადგან ჩვენ გვაქვს საბაბი ამის, ჩვენი ეკლესიის მამამთავრის 48 წლის საპატრიარქო მოღვაწეობა გვაძლევს ამის საბაბს, რომ ვიყოთ ბედნიერები, მადლიერები და მას სიყვარულით, ჩვილებრივი სიმდაბლით და მხიარულებით მიულოცოთ მისი მამამთავრობის 48 წლის იუბილე, იმიტომ რომ მან თავისი მოღვაწეობა მიუძღვნა ჩვენს ერს, მიუძღვნა ჩვენს დედა ეკლესიას და მოგვცა მაგალითი თუ როგორი უნდა იყოს ქრისტიანი, როგორი უნდა იყოს მოძღვარი, როგორი უნდა იყოს ეკლესიის მრევლი და ყველა ქართველი ადამიანი, რომელიც თავისი მოღვაწეობით დაედება ერთ ქვად, ერთ აგურად თავისი ეკლესიის და ქვეყნის მშენებლობას და ამ სახელმწიფოებრივი აზროვნების აღშენებლობისთვის ყველაფერს გააკეთებს. სწორედ პატრიარქის ლოცვა-კურთხევით, უშუალოდ მეუფე შიოს მეცადინეობით, ხელმძღვანელობით და საპატრიარქო საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელშეწყობით, რომელსაც ხელმძღვანელობს დეკანოზი ანდრია ჯაღმაიძე, მის გვერდში მოღვაწე მამა გურამ ჭარელაშვილი და სხვა მამების მეცადინეობით, უკვე არაერთი წელია ჩვენს ტაძარში, ზღვის სუფრის წმინდა ანდრია კვეჭელობის სახელობის ტაძარში ფუნქციონირებს წმინდა ანდრია სავანის სახელდებული საკვირაო სკოლა, სადაც არაერთი სახელოვნებო წრე არის წარმოდგენილი, გალობის, სიმღერის, კერამიკის, ხატვის და სხვა წრეები, რაც სწორედ მისი უწმინდესობის უშუალო ლოცვა-კურთხევით სრულდება და ჩვენ ვცდილობთ, რომ აი ამ გულმოდგინებით მას ყოველთვის მივცეთ სიხარულის საბაბი ჩვენი მცირეოდენი მცდელობით. ღმერთმა დალოცოს ჩვენი პატრიარქი, მადლობა მას ამ ყოველი მამობრივი სიყვარულისათვის, გრძელობა ჩვენს მამამთავარს და სამარაჯამო სიხარული ჩვენს ქვეყანას და ერს. გილოცავთ ამ დღესასწაულს, შეიძლება ითქვას, რაც ყველა ჩვენგანის გულს ახარებს და ჩვენ ამ მომავალ თაობას, რომელთა გულებში დათესილი სიტყვაც მუდავედ გამოიღებს ღირსეულ ნაყოფს და ღვთის სადიდებლად აღევლინება ზეციურ სამკვიდრებაში. მინდა რომ პატრიარქს მიულოცო აღსაყდრებიდან 41 წლის თავი. მინდა რომ ძალიან დიდხანს იყოს ჯანმრთელად. ვიცი რომ ამ ჩვენს ნამღერს მიიღებს და ძალიან გაუხარდება და ძალიან იამაყებს ჩვენ. პატრიარქს ვულოცავ აღსადრების 41 წლის თავს, ვუსურვებ ჯანმრთელობას და ბედნიერებას და მე ძალიან მიხარია რომ ამ ღონისძიებაში მივიღე მონაწილეობა. ვულოცავ პატრიარქს აღსაყდრებიდან 41 წლის თავს. მინდა ჯანმრთელობა ვუსურო და დიდხანს ყოფნა ჩვენთვის. მადლობელი ვარ რომ დღეს მაქვს შესაძლებლობა მივიღო მონაწილეობა ამ ღონისძიებაში. მინდა რომ ყველას წარმატებები ვუსურო. ჩემთვის ეს ასე ვთქვათ ღონისძიება და ეს საქმიანობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. პირველ რიგში ვულოცავ პატრიარქს აღსაყდრებიდან 41 წლის თავს და ეს ღონისძიება ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი ძალიან კარგი ღონისძიებაა, ძალიან ბევრი სამრევლო სკოლები იღებენ მონაწილეობას და რავი, ძალიან მოხარულები ვართ, რომ ჩვენც შეგვიძლია დღეს წავსდგეთ ყველას წინაშე. ვულოცავ პატრიარქს, ჯანმრთელობას ვუსურვებ. ეს ღონისძიება ძალიან მომეწონა და კმაყოფილი ვარ, რომ ამ ღონისძიებაში მივიღე მონაწილეობა. კონცერტის პარალელურად გამოფენა მოეწყო. ექსპოზიციაზე წარმოდგენილი იყო სამრევლო სკოლებში შექმნილი ნამუშევრები. დამთვალიერებელს შესაძლებლობა ჰქონდა ეხილა ხელნაკეთი ნივთები, ნახატები, თექის ნამუშევრები და კერამიკის ნიმუშები. მინდა რომ პატრიარქს მივულოცო აღსაყდრების 41 წლის თავი და იმედი მაქვს, რომ ღვთისწყალობით მუდამ ჯანმრთელი გვეყოლება და კიდევ დიდხანს იქნება ჩვენს გვერდით. დღეს მე წარმოვადგენ სახელოსნო ირიათონს. ჩვენ გვქონდა გამოფენილი თექის ნამუშევრები. ყველაფერი ჩვენი ხელით არის დამზადებული. მოგესალმებით. პირველ რიგში პატრიარქს მივულოცავთ აღსაყდრების 41 წლის თავს, უსურვებთ დღეგრძელობას, მხნეობას ჩვენი ერის საკეთილდღეოდ. ჩვენ დღეს სამრევლო სკოლების გამოფენაში მივიღეთ მონაწილეობას. ჩვენმა სახელოსნომ ხარების ტაძრიდან წარადგინა თექის ნამუშევრები, თექასთან ერთად ასევე გვქონდა აბრეშუმის ნაწარმი და ჩვენი მოსწავლეების მიერ შექმნილი ულამაზესი ნამუშევრები წარვადგინეთ. ვულოცავთ ჩვენს უწმინდეს აღსაყდრებიდან 41 წლის თავს. ჩვენ ყოველწლიურად ვიღებთ ხოლმე მონაწილეობას ამ გამოფენაში და ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის ეს და ჩემი აღსაზრდელებისთვის. ჩვენი მოსწავლეები წარმოვადგენთ ხოლმე სათამაშოებს, ნაქარგებს, ბისერით ნამუშევრებს და ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს დღე და ჩემი მოსწავლეებისთვის. ღონისძიების დასასრულს დამსწრე საზოგადოებას სიტყვით მიმართეს ბოლნელმა მთავარეპისკოპოსმა ეფრემმა და საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელმა დეკანოზმა ანდრია ჯაღმაიძემ. გამომსვლელებმა ღონისძიების მონაწილეები დალოცეს და წარმატებები უსურვეს. შეგახსენებთ, რომ ამ დროისთვის 130 სამრევლო სკოლა ფუნქციონირებს. წელს ღონისძიებაში 40-მდე სამრევლო სკოლა მონაწილეობდა და ამ ღონისძიებით მიულოცეს სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქს აღსაყდრებიდან 41 წლის თავი. კონცერტი მრავალჟამიერით დასრულდა.